მეჩემ ერთუც უთმობ მასწავლებლებს, ინჟინერებს, მეცნიერებს, ფრინავებს და მსახიობებს. აი ეხლა თქვენ გაქვთ ერთი წუთი. რაზედაც გინდათ ილაპარაკეთ. მე მინდა ჩემ მშობლებს უთხრა რომ მე ძალიან ნანობ რომ აი კიდე მეოთხე ჯერ მოხდი ციხეში. მე პირობას გაძლევ რომ მე რო გავალ აქედან ამ ციხიდან მე სხვანაირ ცხოვრებას დავეწყებ. მე ცოლი დავწერ ძალიან ნანობ რომ ესე მოხდა და ყველას თხო ახალგაზრდა ბიჭებს რომ არ დაუშვან შეცდომად რომ თუ კიდე დახოთ ყივილი უნდა მოხდეს ციხეში რომ ნახოთ ყივილი. მე მინდა უშრა მამიდაჩემს რომელიც მე როგორ შეუძლია ყურადღებას მაძლევს დიდი მადლობა რომ ცოცხლობ. ეგ არის დამსახურება მამიდაჩემს დამსახურება. კარგად იყოს და ყველაფერი იქნება კარგად. ორ წელიწადში ერთ თვეში მე გავალ გარე და ყველაფერი იქნება როგორც უნდა იყოს საერთოდ.